Under the blue sky. თაკო გილოცავ ბედნიერებას, სიხარულს. Just ბედნიერება. And I wonder why. ეს სწორი ბრძანდება. მარტო პირადობა არ არის. But you. შემოქმედება პირადი ბედნიერება. არა, კაი ტექსტი უნდა. All your innocent lies that makes me feel like I'm lost here. I'm wandering around in total disguise. It was extraordinary. ღირდა ეს იმათ იმ შეხვედრად, რომელიც შედგა კიდევ ამ წიგნთან დაკავშირებით რა შემიძლია ვთქვა როგორც რედაქტორმა. ამ დროს, როდესაც უკვე შენ სახლობელ ადამიანს, უკვე ადამიანის შემოქმედებაზე საუბრობ, შენც უკვე ანგარიშს აბარებ აუდიტორიასაც, თვითონ ავტორსაც და ყველას. მე ვფიქრობ, ამ მუშაობამ, ამ ურთიერთობამ, რომელიც შედგა როგორც ავტორსა და რედაქტორს შორის, მე როგორც რედაქტორიც, როგორც შემოქმედიც გამზარდა, რომელიც შეიძლება მხოლოდ თაკოსეულია, რომელიც შეიძლება მხოლოდ მას გააჩნდეს. არც ეს არ უნდა იყოს ჩემი აზრით გასაკვირი. ახლა უკვე გახსნილად გამოვაცხადოთ ჩვენ ეს საღამო, მადლობა უთხრათ ავტორს და რისთვის? იმისთვის, რომ აი რაც მან შემოგთავაზა, ეს არის უკვე მთლიანად მისეული, რასაც ის გვთავაზობს, აი აქ უკვე ამ დროს, მიწოდების დროს არ ახდენს ავტორი მკითხველზე ზეწოლას და მკითხველზე ძალდატანებას. არავის არ ეჯიბრება, იცის მან თავისი ფასი, თავისი შემოქმედების დანიშნულებაც და ყველაფერი. კითხეს სეღანმე ერთ-ერთი ტელევიზიის თანამშრომელმა, პოეტზეო რას იტყვიო? არავის არ გაუზომია პოეტის სიდიდე. ვერავინ ვერ გაზომავს პოეტის სიდიდეს. აი ამიტომ არის, რომ ყოველთვის მე ვიკავებ თავს ხოლმე ამის გამო, რომ არ არის საკმარისი, რაც მან მოიტანა, რაც მისეულია. ხშირად უკითხავ ჩემთვის, აი რო არ დაბადებულიყავით, რა დააკლდებოდა ქართულ პოეზიას, რა დააკლდებოდა საერთოდ პოეზიას? ჩვენი ლამაზი ხედვა, ჩვენი ლამაზი თვალი, აი ეს დააკლდებოდა პოეზიას. არ შეიძლება დედამიწაზე 6 მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს, თუნდაც ორი ადამიანი, რომელიც ერთნაირად ხედავდეს. ამიტომ ყოველი ლექსი, ყოველი მხატვრული სახე, ვფიქრობ მე, რომ ფასეული არის ქართული პოეზიისთვის. ახლა მიაქციეთ ყურადღება. სახეს რომ აწვიმს, შენია წვიმა, თვალების ბინდიც, შენი ბინდია, თითქოს არაფერი. მაგრამ აბა ჩავდიოთ, აბა ჩავაკვირდეთ, ასეა. აი ის წვიმა, რომელიც სახეზე გვაწვიმს, მამულის წვიმა, ქვეყნის წვიმა, როგორ უპრეტენზიოდ, ყოველგვარი ხმაურის გარეშე შეუძელია, რომ აი ეს სათქმელი მოგვაწოდეს ჩვენ ავტორმა. დიდი მადლობა მას. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ასეთ ხალხმრავლობას ნამდვილად არ ველოდი. გაიხარეთ, ძალიან მიყვარხართ ყველა და ძალიან დიდ მადლობას გიხდით. აი ეხლა ჩემი სამი თვის თორე აქი ბოლოს და ბოლოს აქ იკრიბება და მე არ მინდა რომ ვინმე გამომრჩეს მთელი სია მაქვს აქ მადლობა ვისაც უნდა უთხრა განსაკუთრებული, რომ აი ეს საღამო შედგა დღეს, რომ არა ეს ხალხი შეიძლებოდა არც ყოფილიყო დღევანდელი საღამო. ამიტომ ჩამოწერილი მაქვს, თუ არავინ გამომრჩეს. ჯერ ერთი მადლობა უფალს, რომ მყავხართ ყველა, რომ საერთოდ ვარსებობთ, უფალს მადლობა. ამდენი ერთგული მეგობრისთვის. მერე მწერალთა სახლის ხელმძღვანელობას მინდა მადლობა გადავუხადო. მართლაც ძალიან დიდი მადლობა მათ, რომ ასე დამიძმეს და საშუალება მომცეს თქვენთან შეხვედრა. ასევე. ძალიან გამორჩეული მადლობა მინდა უთხრა გამომცემლობა სეზარს, რომელმაც დასტამპა ეს კალენდარი. მართლა საოცარი გამომცემლობა. აი არ ვიცი მე როგორი მადლობელი ვარ ამ გამომცემლობის. გამომცემლობა ინტელექტ, გამომცემლობა სეზანში გეგას და ლიკას აუცილებლად განსაკუთრებული მადლობა. გეგა იყო დიზაინერი და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის დიზაინერთან მუშაობას, რასაკვირველია. მადლობა და საერთოდ გამიძლო მან კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ აი უბრალოდ ძალიან უხერხულად ვიყავი ხშირად მათთან. ასევე გამომცემლობა ინტელექტ, რომელიც დაიბეჭდა წიგნი ბატონ კახას დირექტორ საღლიანს, წარდგენა არ ჭირდება ჩემი წიგნის რედაქტორს. დიდი მადლობა ერეკლე. მადლობა შენ. გამორჩეული მადლობა მინდა უთხრა ჩემს მეუღლეს, რომლის უშუალო მხარდაჭერით, თანადგომით, გაგებით, რა ვიცი, ყველანაირი სიყვარულით ვაკეთეთ ერთად ეს საქმე და დიდი მადლობა მას. ისე ეხლა ჩემ საქმეს აგვარებს დარწმუნებულია და დიდი მადლობა მას. დედა ჩემს დიდ მადლობას ვუხდი და ჩემს შვილებს გაძლებისთვის, მართლა და მოთმინებისთვის, რაც მე ეხლა ამ ბოლო პერიოდში მაინც მჭირდა. ჩემს მეგობრებს მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა კიდევ გია ქემოკვლიძეს, ხვიჩა ხთისიაშვილს, მარინა ბუაჩიძეს, ქალბატონ ელდინოს, რომელსაც წარდგენა არ ჭირდება, ელდინო საღარაძე, რომელიც გაგველამაზებს საღამოს და ჩემს ოთო ფალიანს, რომელიც სიცხიანი მოვიდა დღეს და ხუთ ლექსს მაინც წაგვიკითხავს. ძალიან დიდი მადლობა მან მინდა უთხრა მას, ჩემს საყვარელ ოთოს. და განსაკუთრებული მადლობა მინდა მე გადავუხადო აი ღმერთისგან მოძებულ ადამიანებს და ძალიან გთხოვთ მიესალმოთ ჩემს საყვარელ მხატვარს, ჩემს უფროს მეგობარს, მასწავლებელს ლალი დამბახიძეს. ძალიან დიდი მადლობა ყველას მართლა. არ ვიცი თუ ვინმე გამომრჩა ამ სიაში, მაპატიეთ, მართლა ყველას ძალიან დიდ მადლობას გიხდით და გეთაყვანებეთ ყველას. დიდი მადლობა. და ქალბატონებო, ნუ არ არის გასაკვირი ახლა რომ თაკოს მშვენება შორეული სკანდინავიელი სტუმარიც კი მოხიბლა, მაგრამ გასაკვირი მეორე რამეა. იმდენად გაქართელდა ეს კაცი, რომ აი ამ მართლაც გერმანულ ნორმანულ წესრიგზე გაზრდილი კაცი დღეს მანქანას ქუჩებში ქართულად მიაგევლებს. გუშინ შევხვდი მე თაკოს და გამოღება მინდოდა კაბინის და ვაიმე ეს კარი არ იღებაო, რა იყო თქვა და სვენმა დაამტორია მანქანა. ხო და პატარა ლუკა. პატარა ლუკას შეასრულებენ ერთად. მოდი შვილო, მოდი. მოდი შვილო. Go. თვალა მართლა სული და გულით დიდი მადლობა ყველას მობრძანებისათვის. ძალიან მიხარია ამდენი მეგობრები, ახლობლები, ნათესავები, აი თაკოს მეგობრები, თანამშრომლები, რა ვიცი, ძალიან მიხარია. და მართლა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ დღევანდელ დღეს არის თაკოსთვის უდიდესი დღე. ჩათვალეთ, რომ ამ საღამოს არის ჩადებული მთლიანად თაკოს სული და გული. და ეგრე რომ არის, ეს რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ დღევანდელ დღეს საღამოს ჩემთვის ძალიან დიდი დღე არის. ძალიან ასეთი დღე არის, რომელიც მე ყოველთვის გამახსენდება ცხოვრების ბოლომდე. მე ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ და კაცი ვარ. ასე შორს წამოვედი, რომ მართლა ვიპოვე, ან მე თუ ვიპოვე, ან თაკო შენ თუ. მაგრამ მე მართლა ვგრძნობ, რომ თაკოსთან ერთად ძალიან ბედნიერი ვარ. ნუ ამ საღამოს არის საუბარი ჩემი ბედნიერებაზე კი არა, მაგრამ უბრალოდ უნდა ვუთხრა ეს რა. აქ არის საუბარი თაკოს სული, თაკოს გული, თაკოს ლექსები, თაკოს ხატვა და ეს ყველაფერი. მე სული და გულით შემიძლია ვთქვა, რომ ადამიანი ასეთი რომ მუშაობს თავის სამყაროში, არ ფიქრობს, აი ესე გავაკეთოთ, ისე გავაკეთოთ, ვინ რა შეიძლება მოიფიქროს ის არა. მართლა დაკავებული არის თავისი სამყაროში და აკეთებს რაც უნდა გააკეთოს სულით და გულით. და მე ამაზე ძალიან ბედნიერი ვარ. მე ყოველდღე ბედნიერი ვარ ამაზე რომ ვუყურებ რა. და ხანდახან გული მტკივა, იმიტომ რომ ყოველთვის არ არის ასეთი საშუალება რომ იმუშავებს ბოლომდე, როგორც მე ვიცი, როგორც მართლა უნდა იმუშავოს. თაკო, ეს არის შენი დიდი დღე. გილოცავ სულით და გულით. დიდი მადლობა ყოველთვის ჩემს მხარზე რო ხარ და მე ყველანაირად ვეცდები ყოველთვის შენთან ერთად და შენს მხარზე ყოველთვის რა თქმა უნდა. გილოცავ. კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის. ეხლა ჩვენ უნდა გავაგრძელოთ, უნდა ვიმღეროთ ერთი ძალიან საყვარელი სიმღერა. ეს სიმღერა სხვათა შორის მღეროდი მე ხოლმე. ლუკა ჯერ არ იყო დაბადებული, მაგრამ შენ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ეხლა ლუკამ უნდა გააგრძელოს ფაგურს. რა ვერ შემოდია და აი ცოტა აქეთ რო გადმოიწვი შეიძლება, ვერ შემოდის თავი. დიდი ბოდიში. მიზეზზე თავშეყრის. მოკლედ, დღეს ხდება კალენდრის და წიგნის პრეზენტაცია. ეს კალენდარი თავისთავად არ ყოფილა ესე იდეა, რომ აი ხა კალენდარი უნდა შექმნილიყო. უბრალოდ ჯერჯერობით ერთი გოგო მყავდა აგვისტო დახატული პირველად და მომეწონა რომ აი დავუშვათ გამეკეთებინა ესეთი რაღაცა ტონებით, ეს ქალის სხეულით გადმომეცა თვის ხასიათი და თვის განწყობილება. და ეს იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ყველა თვე რაღაც განსაკუთრებულად სხვანაირია, ხო? და ამ ნახატებზე მუშაობის დროს, რა ვიცი, ნუ ჩართული მქონდა დღე და ღამე ვუსმენდი ვივალდის და იმიტომ რომ ეხლა იქ ჩართული. ვივალდი. ხო. და საინტერესო იყო პროცესი თვითონ მუშაობის. სრულიად შემთხვევით დაბადებული იდეა იყო, იმიტომ რომ ხა მაშინ ყველა იქნებოდა ერთი ზომის, ხო? არ არის ყველა ერთი ზომის, მოგეხსენებათ, ვინც ნახეთ. და ესე იგი, აქ გამოყენებულია შერეული ტექნიკა, ტიპოგრაფიული საღებავი, სხვათა შორის მე ძალიან დიდი მადლობა გამომრჩა მართლა, უნდა ვუთხრა თამაზ ჩადუნას, ჩემს უსაყვარლეს მეგობარს, რომელიც წლებია უკვე მამარაგებს ტიპოგრაფიული საღებავით, იმიტომ რომ ეხლა დიდი ქილები ბუნებრივია ძალიან ძვირია ყიდვა და ცოტას ყოველთვის მაძლევს ხოლმე თამაზი და ძალიან დიდი მადლობა მინდა თამაზ ჩადუნას უთხრა. და აკრილი ფერები, ასევე გამოყენებულია ფაქტურები სხვადასხვა. და რა ვიცი, ნუ ეხლა თვითონ არ მინდოდა გამეორებულიყო პოზა, რასაკვირველია ქალის, ფერი, ტონი, არ მინდოდა გამეორებულიყო და იყო ძალიან საინტერესო თვითონ ძიების პროცესი, რომ აი ხელი როგორ ქონოდა, ფეხი როგორ ქონოდა. იმდენი სასაცილო რამ გადამხდა ამ ქალებზე მუშაობის დროს, ნუ არ ვიცი, ზოგჯერ ერთხელ მახსოვს ძალიან კარგად გასვენებაში ვიყავი და ერთი გოგო ისე საინტერესოდ იდგა, უბრალოდ არ გადამიღო სურათი, მოვკვდებოდი. და ამბობი რა გასვენებაა, წარმოიდგინეთ, უნდა გამოასვენონ მithვალებული და მე მიჭირავს ფოტოაპარატი და დავაფიქსირე მერე რომ ვაიმე გასვენებაში ხარ და რას აკეთებ. და ვითომ მესიჯს ვწერდი ვიღაცას და ესე ტელეფონით მაინც რაღაც გადავიღე. ეს ერთი შემთხვევა იყო, მე იყო მეორე შემთხვევა, მაისი, ივნისი და ბუნებრივია არ მომაფიქრდა ბეწვი როგორ გადამეფარებინა ქალისთვის. ეხლა ეს დეკემბერი კი თვე ეს რაღაც თოვლიანი მთებივით რაღაც, ნუ სიმბოლურად და მინდოდა ძალიან რაღაც გადამეფარებინა, ხო? რაღაც ისეთი, რაც სხვას არ დაემსგავსებოდა და ჩემს ძალს წავყევი საპატარო ლუკაპის ასარჩევად და დავინახე მანეკენს ბეწვი ქონდა მოსხმული. ეხლა ნუ ფურცელი ყალამი ყოველთვის ხო არა და ბეწვი ჩაწერო და გადაუღე რა მანეკენს სურათი, რომ მეთქი ბეწვი არ დამავიწყდეს და გამოვიდა ქალი და ვაიმე როგორ გამლანძღა, იცი თქვენო კაბის მოდელს მარართო გამლანძღა ასე ის ვაიმე ქალბატონო არა ბეწვი გადავიღე უბრალოდ ბეწვი არ გინახავს მე. ნუ არ ვიცი რა, ძალიან სასაცილო ამბებია. დასაწერი ისტორიებია ეგ ხო? კი, იმდენი რამე გადამხდა რომ არ ვიცი, აი მართლა ძალიან საინტერესო ამბებში ვიყავი და საერთოდ მერე ბოლოს ვიფიქრე ხა რადგან 12 ქალი დავხატე, მოდი ბარემ კალენდარს გავაკეთებ თქო და რა ვიცი, ესე გაშენდა ეს კალენდარი და რაც შეეხება წიგნს, საერთოდ არ მქონია გეგმაში წელს წიგნის გამოცემა. ვთვლი რომ ავტორმა ხუთ წელიწადში ერთხელ უნდა გამოსცეს მაინც წიგნი, იმიტომ რომ უნდა მოენატრო მსმენელს, რაღაცა შენ ახალი ლექსებით უნდა წავიდე, ხო? ხო, რა ვიცი, მინდოდა ძალიან ახალი წიგნი, ახალი ლექსები მქონოდა მარტო, მაგრამ აიმედე და მე რაც ამ სამი თვის განმავლობაში ვინერვიულე, ვიფიქრე, მოდი რა ბარემ წიგნსაც მივაყოლებ და ესე შემთხვევით დაბადებული გოგოა ეს და რა ვიცი, და აი ვიფიქრე ბარემ ერთად გავაკეთებ, ბოლოდ ორივე ერთად გაკეთდა. საერთოდ მე ესე ორ რაღაცას ერთად ვიშორებ ხოლმე, აი როდესაც მაგალითად ზღვარის პრეზენტაცია იყო. როდესაც გვარი პრეზენტაცია იყო, თარგმანის პრეზენტაციაც გავაკეთე, ეს არის თურბიორნ ეგნერი, ნორვეგიელი საბავშვო მწერალი, ყველაზე პოპულარული მოთხრობა ნორვეგიაში, კარიუსი და ბაქრუსი, კბილის ჭიებზეა, უსაყვარლესი მოთხრობა და ისინი ერთად გავაკეთეთ. მერე შარშან იყო ემიგრანტების ტივილიანი ლექსები, მოვყარე თავი მათ ასეთ ტკივილებს და ეს ემიგრანტების წიგნი გამოვეცი, სამშობლოს სურნელი გავაკეთე. აქ არის წერილი ქალბატონი ლიანა ნოიშვილის საოცარი ტკივილიანი წერილი. ნუ ნოსტალგია მოგეხსენებათ ყველგან, ყველას, რამხელა ტკივილებს უკავშირდება და ძალიან მინდოდა ამ წიგნის გაკეთება. ახლა რაც შეეხება ჩემს ზოგადად მხატვრობაზე, ძალიან მინდა სიტყვა გადავცე ჩემს უფროს მეგობარს, ჩემს საყვარელ ადამიანს, ქალბატონ ლალე ზამბახიძეს. მე მისი აზრი ყველაზე მეტად მაინტერესებს. მართლაც. წასით მივესალმე. მესალმე უხერხულობა კიდევაც მხატვრისგან სიტყვის თქმა იმდენად არ არის ადეკვატური ალბათ ამ კედლებისთვის, მაგრამ დავბედავ რახან გამაბედინა ჩემმა მეგობარმა თაკომ. აი ასე მინდა დავიწყო. ეს წიგნი პირველად ეხლა ავიღე ხელში და გადავფურცლე რატომღაც იმ გვერდზე, რომელიც ძალიან დამახასიათებელია მისი პიროვნებისათვის. ყველაფერს, რასაც კი თვალებით ვისმენთ, ფერებად ვფიქრობთ. აი მარტო ეს ფრაზა რამდენ რამეს ხსნის მისი პიროვნების და მისი შემოქმედებისათვის. იმიტომ რომ მართლაც აი სად იწყება პოეზია, სად იწყება მხატვრობა მის შემოქმედებაში ძალიან ძნელია გამიჯნო ერთმანეთისაგან, რასაც ვერ ამბობს სიტყვით, იქ ეხმარება მას მხატვრობა. და ალბათ სვენის ხელში შეიძლება სიმღერასაც მიმართოს ცოტა ხანში, არ გამიკვირდება ნამდვილად ეს. ეხლა რაც შეეხება მის მუშაობის პროცესს, მე ხშირად ვყოფილვარ მოწმე როგორ მუშაობს თაკო ნახატს, საერთოდ ზოგადად, როგორ მიდის ამა თუ იმ თემამდე. ჯერ აუცილებლად უნდა დაიტვირთოს რაღაც ემოციით. იმას გარშემო ყველაფერი აღაფრთოვანებს, რაც მშვენიერია, ზოგჯერ მწუხარებაც კი. და ყოველთვის ცდილობს რაღაცა ესეთი თემები იპოვოს, რომელიც ადეკვატური იქნება მისი გრძნობების გამოსახატებად. ასე გაჩნდა ეს ქალებიც, მაგრამ მას აქვს არაჩვეულებრივი პეიზაჟები, არაჩვეულებრივი კომპოზიციები, ფიგურატიული ნატურმორტები, რომელშიდაც ყოველთვის პოულობს ფაქტურით, მეტაფორებით, რაც პოეზიასაც ახასიათებს და რაც ამ ორ დარგს ძალიან აახლოებს ერთმანეთთან. თითქმის ერთი და იგივე შედარებებია საჭირო, მაგრამ რა თქმა უნდა გამომსახვებელობითი ფორმა აბსოლუტურად სხვადასხვაა, მაგრამ ძალიან მონათესავე დარგებია ეს პოეზია, ლიტერატურა, მხატვრობა, მუსიკა, ძალიან ბევრი რამით ჰგავს ერთმანეთს. განსხვავებულიც და ამავე დროს მსგავსიც. და ეს რო ჩაერთვება მუშაობაში, მიყურებია მისთვის როგორ მუშაობს, სულ მართლაც სვენის თქმის არ იყოს, ავიწდება ყველაფერი გარშემო, ჩაფლულია და ბრძოლობს სიფრთხესთან, საღებავთან ბრძოლობს და ბოლოს ამოისუნთქებს შვებით, როდესაც რაღაცა გამოუვა მისთვის მისაღები. მთავარია მისთვის მისაღები იყოს და მერეა უკვე მეორე ეტაპი, როდესაც ის სხვასაც შეიძლება აჩვენო და სხვაშიაც გამოიწვიო ადეკვატური გრძნობა, როდესაც ადამიანი ალალად აკეთებს რაღაცას, გულწრფელია თავის შემოქმედებაში, არ შეიძლება იმან გამოძახილი არ იპოვოს სხვაშიდაც. და ალბათ ესაა პოეზიის მართლა და მხატვრობის დანიშნულებაც, რომ შენი ტკივილი სხვასაც ატკინდო და შენი სიხარული სხვასაც გაუზიარო. და საერთოდ გაზიარება რაღაცის, რომელიც თანაგრძნობა, აი ეს არის ალბათ პირველი მიზანი, რაც უნდა ყველა შემოქმედს და მათ შორის მხატვრობასაც უნდა ახასიათებდეს და ეს ისე აქვს მოზღვავებული თაკოს, ისე იმდენად ახლოს მიაქვს სხვისი გაჭირვება, ის ქუჩაში შემთხვევით წაწყდება ამ ამბავს თუ მის გვერდით მეგობარია რაიმე ასეთ სიტუაციაში ჩავარდნილი, სიხარულიც და მწუხარებაც ისევე მისი ხდება, მისთვის ახლობელი ხდება, რისთვისაც მე მას ძალიან ვაფასებ. და ძალიან მიყვარს ეს ადამიანი მისი ასეთი გულწრფელობით, სიალალით და შრომის უნარიანობით, რომელიც ისე არის მოზღვევებული, რომ ძალიან იშვიათად თუ ნახავ დღევანდელობაში, მით უმეტეს ახალგაზრდობაში რატომღაც ნიჭიერია კაცი და ეს ფრაზა რომ ქართველია ნიჭიერია, მაგრამ ზარმაცია ძალიან გავრცელდა რატომღაც და აი თაკოს მართლა არ გავს აი ასეთ ადამიანები რისგან გამორჩეულია მართლაც და გამოცალკავებულია იმითი რომ იმდენი ენერგია აქვს, საიდან პოულობს ამდენ ენერგიას, რომ სხვისი ჭირიც გაიზიაროს, სხვისი ტკივილიც გაიზიაროს, თავისი შემოქმედებაშიდაც მაგარი გოგო იყოს, ხუთიანზე გააკეთოს ყველაფერი და კიდე ოჯახში არაჩვეულებრივი დედა და მეუღლე იყოს. აქ მობრძანებული ადამიანები მეტყველებს იმაზე მისი მეგობრები და ეს რომ იგი ბედნიერია რომ ამდენი ახლობელი ყავს, ამდენი მეგობარი ყავს, ამდენი თანაგრძნობა და გაზიარება აქვს მის შემოქმედებას და ბედნიერია მართლაც იგი უპირველესად არაჩვეულებრივი ოჯახით და შვილებით და ყველაზე რაც ყველაზე მთავარია ალბათ ადამიანის მოვლენისთვის ამ ქვეყანაზე, ყოველ შემთხვევაში მეორე მაინც შვილების შემდეგ, რომ იყო ბედნიერი საკუთარი საქმით და ამ ბედნიერებას მე ვუსურვებ მას მთელი ცხოვრების მანძილზე არ მოკლებოდეს და დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე იქნება. ვამტყარი. ყველაფერია მოკლედ. სიმღერა, ლექსი, მხატვრობა. მე ვფიქრობდი პირადად, რომ უმჯობესი იყო, ვისაც სურვილი ექნებოდა თაკოს ლექსი წაეკითხა, უმჯობესი იქნებოდა, რომ წაგვეკითხა მანამდე, ვინაიდან უკვე ლექსის ისეთი ოსტატი მინდა მოვიხმო ახლა, რომ იმის მერე ფასი აღარ ექნება უკვე სხვის საკითხულს. ქალბატონი ელფინო საღარაძე. მე წელში გაწყდება. თვითონ რაც შესანიშნავად. სხვათა შორის, ახლა მე კი ვიცი ჩემი მოვადეობა, რომ უნდა ვიკითხო და არ უნდა ვილაპარაკო, მაგრამ არ შემიძლია რომ არ ვთქვა და აქაც ერეკლემ წამართვა, რითიც დაწყებას ვაპირებდი. ანუ პოეზია, ფერწერა, მუსიკა და გვირგვინი მერე ოჯახი, სადაც ბინადრობს ეს სამი უმშვენიერესი ქალბატონი ვიტყოდი. მაგრამ რა გინდა ეხლა თაღოც წავიდა. ჩვენ გისმენთ. კარგი, არა, აღარ ვიტყვი მაშინ, იმიტომ თაღოსთვის უნდა ვუთქვა და ასე აღარ არის ამის ყველაფერს. კეთილი. იმედია. ქალბატონო ელფინო, დიდი ბოდიში, თაკო წავიდა, პრეზენტაციას ვიწყებთ თავიდან. სხვათა შორის მე ვიცი რომ მე კოლეგაც მყავს აქ, ოთო. არა, ეს შეუძლებელია ასე. თაკო! არა, ჩამიშალეს, ყველაფერი ჩამიშალეს. თაკო, მე დავიწყე საუბარი, რომ რაღაცა საოცრება ხდება შენს ოჯახში, მაგრამ ეტყობა ამისი ღირსი ხარ შენ, თორე წიგნი, კალენდარი, ამისანა ქმარი, ასე. ეს ყველაფერი. გაიგე ერეკლე უკვე. აი მოვიდა ირეული ქაოსი. ოთო, მოდი ორ ხმაში წავიკითხოთ. შენ დაიწყებ თუ მე დავიწყებ? კარგი. ცოტა უხერხულია მე რო კითხულობ თავზე. კარგი, კარგი, კარგი. ოთო უკვე დამიცა. ხო, აი რაც შეეხება ეხლა დამეთანხმებით ალბათ, რომ ეს არ არის ხმაურიანი ლექსები, რომ უნდა სცენაზე აიტანო, გაგიჟდე, გადაირიო და ასე შემდეგ. უნდა წაიკითხო შენთვის ჩუმად, იმიტომ რომ დაფიქრდე მერე იმ პოეტურ სახეზე, იმ მეტაფორაზე. ეს არ არის გაცვეთილი იმდენად, რომ წავიკითხავ თუ არა, მაშინვე გავიგოთ და წარმოვიდგინოთ ყველაფერი და მოდი ძალიან ნელა მშვიდად მივყვეთ აი ამ პოეზიას. მზე შინ შემოდიო. ასე იწყება კრებული. შემოდი მზეო, შინ შემოდი, გამითბე სული და მჭკნარ ყვავილებს სულთმობრძავი ფესვით ვატარებ. ეს სახლი ჯერაც დედაციხის კალთაზე წევს და ჯერაც ბაგეზე რძის წვეთივით კიდია მთვარე. ჯერაც ჯერა რომ შემოდგომა ყვავის სხეულში. სიზმარი ისხამს უკვდავების ხესავით ნაყოფს. ქარში ხელები ნეკერჩხალის მიუგავს რხევას, რომ ამ მწვანდებას ამ თარივით ზეცასთან ახლოს. შემოდი მზეო, შინ შემოდი, აქ რა ხანია კედელთან დგას და იცრემლება ჩემი უფალი. მე თითო ცრემლში, თითო ქალი, თითო ევა ვარ, წყვდიადში ვკეცავ წუთის სოფელს და უებარი მარტო სულობის ფიქრებისგან ვაგროვებ საგზალს. დამშრალ მზერაში ნაფლეთ-ნაფლეთ ვამწიფებ ნისლებს, სულ არაფერი შევისვენებ შენს თბილ ტოტებზე, ბაძიმში მწველ გულს ჩავმარცვლავ და სულს ცითავ ივსებ. შემოდი მზეო და გახვედრებ ფუძის ანგელოზს, სასთუმალს მიზის წლიდან წლამდე ნაოჭებს მიგზოვს, გაჩვენებ როგორ ვიწვავ ხოლმე ტანზე გვირილებს, ტანს როგორ ვაცლი დედამიწას, როცა შენ გიგრძნობ, გაჩვენებ სახლი სიყვარულით გადაიხარა, გიამბობ როგორ შეუცვალეს ფრთები არწივებს, ღმერთს მოპარული ვარსკვლავივით რომ მაფიცებდნენ, როგორ მიმაგდეს მგლის ლუკმად და როგორ გამწირეს. შემოდი მზეო, შინ შემოდი, ქალის ზანთელი დამინთე ძვლებზე, დედაციხის კედლების მთვარედ, ოდესღაც ჩემს გულს ლოდინივით ურწყავდნენ ფესვებს, შენ რომ დაიწყე, მე დავამთავრე. შემოდი მზეო. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას. ვიულოცავ ჩემს თამარს რიგით მესამე კრებულს. მეოთხე კრებულს. და უსურვებ ყოველივე საუკეთესოს. და ცოტა მეუხერხულება გამოსვლა თავადანი მოვლენის შემდეგ. და ცოტა ცუდად ვარ, რა. ეს მეც არ ვარ. არ არის ცუდად ამ ცუდა სოფელში. ახლა აღარც მსურს ავყვე ბოლომდე. ტანჯვით დაგებულ წლების ქვაფენილს კვლავ ცივი არის თოვლიც და მიწაც. კვლავ ცვარი ნამავს ბალახს დაფენილს. გაღუჩებულ გულს და ღამეც წელიც ცრემლით გადაცრეცი დაჭრილი შველის ნაფეხურებით თოვლს მიუყვება მრავალწერტილი. სოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. დავით წინასწარმეტყველი.. გახარ. უღუნოდ დაგიხრია მხრები, მტევნები და ჩემში მალავ ცრემლს და სურვილს გამოდარების. აღარ უმწიფდები, ჩემს ოცნებას არ ყოფნის ქუჩა, შემოვრჩი ბაღნარს ლურჯი სახით, ყვითელი გულით. მახსოვს პირველად, როცა თრთოლვით შემახე ფრთები და შემოდგომის მზის სურნელი შემომაფრქვიე, ჩემ სახლთან მტვერი და ნაცარი ახვეტა ქარმა. ჩემს სახლთან მერე სამუდამოდ დასახლდა ქარი. როცა მე ვხატავ, ვმარტოობ და კვლავ ვსევდიანობ, ჩვენ გვստუმრობს წვიმა, ხვალის მზერით, ზაფხულის თოვლით, შენ უღებ კარს და მწვანე საფლავს აჩვენებ თრთოლვით, შენ უღებ კარს და ჩემზე ფიქრით უმასპინძლდები, მერე მიდიხარ, ხდები ნისლი, ცეკვავ ჩანჩქერთან, ფრთებს იბან, მღერი, მზეს უგავობ ისევ მსუბუქად, თითქოს პეპლები მასხდებოდნენ დაბზავნ მხრებზე, თითქოს კანის ქვეშ გამომწვდეულ გამომწვარ თიხას მასხურებ წყალს და წვიმის ოფლით მეც ვფერად დები. შენ გინდა გულით ვაპურებდე და ვრწყავდე მთვარეს, დროს ვთევზაობდე, ვმდუმარებდე, მწიფ და ჭკნებოდე, რომ მანუგეშო გამჭვირვალე ჩვილი სიტყვებით, როცა სტრიქონებს ვასაფლავებ, როცა ვარ გიჟი, ვქვითინებ ლოცვად, ყვავილებად, წანდივით, ღვინით, მიყავარ სოფლად, სად ყოველთვის მელის სიცოცხლე, სადაც ასკილით დაკაწრული ბავშვობა დამრჩა, სადაც ყოველთვის პატარაა ბებერი გოგო, სადაც არასდროს საკუთარ ჩრდილს არ ვზომავ, სადაც მორჩილ სუსტ ფერებს ფრენასა და მღერას ვასწავლი, სადაც ყოველთვის იწმინდება სისხლი ოცნებით, სადაც არასდროს არ მთავრდება მთა და მწვერვალი, სადაც ვკიდივარ ნაძვის ტოტზე, სამყაროს ჩრდილში უჩარჩო ფურცელი ზეცის შეუკასმავი. ცრემელი. ისეც რას მომცემ საწუთრო, ცრემლში რომ გაიცვლებოდეს, ისე რომ დუღდეს კოკაში, ორ თავს სოფელსა სწვდებოდეს, მუდამ წამ-წამზედ მეკიდოს, უფლის თვალივით მიმზერდეს, ტანჯვისაც იყოს ლხენისაც, გულს ერთი წვეთიც მიძგერდეს, ცრემლივით იყოს ერთგული, სულისთვის საზრდოდ მიმქონდეს, სათავე იყოს სიცოცხლის, ბოლოს ბალახსაც მიმკობდეს, ისეც რას მომცემ საწუთრო, ცრემლში რომ გაიცვლებოდეს. ჰარალე. ჩემო ჰარალე, გადაშალე, გახსენი გული, მინდა ფესვებთან ჩავიმუხლო, ვილოცო მინდა, რომ ჩემი მიწის გულის ცემას დავუკვდო ყური, გამიღვე სისხლი, ჩაგეწვეტო, ჩაგეზიარო, ამოვშრე ლამის და მიბზარა შიშმა სიცოცხლე, ფსკერზე იმღვრება წარღვნასავით ღამის მორევი, ჟამიდან ჟამზე მათამაშებს დროცა და სივრცეს, ვით გზაარეულ, ვით გარიყულ ბატკანს უსუსურს, გამიუცხოვდა საკუთარი აჩრდილიც, რადგან სულზე მიუსწარ, სიყვარულის ვუთვლი ნაბიჯებს, ჩემს ნაყალევებს, როგორც ბებე ბაბუაწვერებს, სულს უფერავენ და ფანტავენ ფერფლად და ნაცრად. ჯერ კიდევ დამრჩა გასავლელი ცოტა და მცირე, ჯერ კიდევ შორს მყავს წინაპარი ჩემო ჰარალე. ვაზის ცრემლებში დამიტოვა სამშობლოს გული, ეძებენ შლეგნი და ვერაფრით ვერ მიუგნიათ და სცივად ქარებს, სცივად შური, მტვრობა და ზიზღი. მე ვუძლებ ჯერაც და უხრწნელი დუმილით ვითმენ ამ მომშრალ ბაგეს, სიჩუმისგან ვასკდები ლოცვად, ვზივარ ნისლებზე და თვალდათხრილ ანგელოზს მწერწავ. მოჰარალე, ახლა აქ რომ მთელი დასრულდა, სიმღერა გაწყდა, ხიდიანად აფრინდა მტრედი, ჩემს ცეცხლზე წყალი იფერფლება, ჩემს წყალზე ცეცხლი, ჩემი სხეულის ლაქების რომ მიმძიმს ტარება, დამძიმებული და შემხმარი ფესვის ტარება, ათას ეკალ ბარდს გადახლარ რთულის, იქნება მითხრა, გაქვავებულ სისხლის სურნელსაც ვუწამლო რითი ვუშველო ჭხრიალს მონეტის, რითი ვუშველო ღალატივით სახე ჩამომჭკნარ აპრილისა და შინაბერა მაისის მზერას, როგორ ვიპოვო სინდისის ხმა სხვათა კედლებში, როცა საკუთარს უცხოსავით ვათვალიერებ. ხანდახან სულზე ათრთოლდება ცრემლი ალალი, ხანდახან აღმართს საკუთარი ხელებით მკემსა, ლაღი ვარ მაშინ, როგორც ნისლის ფთილა ვარ მხოლ, როცა ნისლის ფთილა ვარ მხოლოდ ჩემი სამშობლოს წარსულიდან გამოშონილი, ჩემო ჰარალე დამატურე შენ შემოგევლე, თორემ მზის გულზე ნაღვერდალსაც ვეღარ იპოვი, ვინც სავრთხობელად დაკიდებულ მარჯვენას ვახმობ და ვიწყევლები შვილს ვამადნი ჩემს დაბადებას, მალე ჰარალე წარსულში მაქვს მე მომავალი, გადამიხსენ მკლავები და ჩამტიე მკერდში, მალე ჰარალე სანამ ისევ დაღამებულა, სანამ ბილიკი ამირია ყველა ურჯულომ, სანამ ხმალს გაწვდენ, სანამ წრფელი სურვილი მithრთის, სანამ მიაგნეს ვაზის ცრემლებს, სანამ მიპოვეს, არ მინდა ყალბად, მარცვალ წამოცდეს მავანს, ყაყაჩოსავით ჩაიწვაო ეს უბედური მალე ჰარალე. ტარიელ ხარხელაურს. შენ მთებში მალავ ქარის იარებს და დუმილივით ტანჯვივით ათენებ. კვლავ ხანგრძლივებ სიკვდილს სიცოცხლეს, კვლავ აფრთიანებ ქალალდის მტრედებს და გაწვიმს ისე სულის შემძვრელად, ქედს უხრის ზეცას, მგლის მუხლებს იყრი, თითქოს მაცხოვარს, ჯვარცმულს და ვნებულს, ისევ ფერდიდან სდიოდეს სისხლი, თითქოს ცხეთასთან მარჯვენას გჭრიდნენ, ისევ გესროდნენ მოწამლულ იებს, რადგანაც სული სამშობლოდ გექცა და უფლის ცრემლში ვერ ჩაატიე. პოლ გოგენს. ტილოზე შენთან ვიპოვე ბუდე, ვიქარგავ მცირე სიზმრის საუფლოს, ოცნებებს მერე ღამეებს ვუთევ და ჩემს ცხედართან უხმოდ ვსაუბრობ. სეირნობს მზერა ჩვეულ ტაატით, ძნელია თურმე ერთხელაც ცხონდე, სხეულით დამაქვს ჩემი ტაიტი, არ მყოფნის რადგან ერთი სიცოცხლე, დინებას შენსას თუ გამოვყვები, ავიფერადებ სულში ყვავილებს ამ სამოთხიდან იმ სამოთხეშიც შენ სამოთხის ფერებს წავიფერადებ. უფლისადმი მიწის სუნთქვაში სარეველას სიმრავლეს ვეფუძნ. სურს აირეკლო სულის სარკე მზესის დრამალი, შენ სიყვარულში დავინახო სიცოცხლის ღერძი, გაღვივებული ფესვებივით ვიყო ამტანი ხელა პროვილმა, ამოვიცნო სიკვდილის ზალა, მოვერგო დუმილს, რადგან ტკივილს ფასი აქვს ჩირის, ქვიშის საათებს შევასწავლი რიდი და კრძალვა, ფიქრით გავცვითო ნაკვალევში ჩამდგარი ჩრდილი, გმადლობ უფალო, ევას ვაშლის მომწარო გემო, ცრემლის სიმლაშით დამისუსხე, ამომახედე შენი ტაძარი, მარად სულში უნდა ამეგო, ვერცხლის დუნება შევაყვარე ცოკვიან ხმელეთს,. ვიცი რომ მალე გაზაფხული აპარნასდება, ყაყაჩოებით მოირწყვება თეთრი ფურცელი, ავად თუ კარგად ეს ფერების გადაფასდება, განწირულ დროთა უნდობლობას თუ გავუძელი უძღები შვილი, დაღლილ დღეებს მზეზე გავაშრობ, ვიტყვი სიკვდილი ანგელოზის ფრთებით მოფრინდა, რადგან ვერ ავცდი ამ ცხოვრების სუსხს და ქარაშოტს, დაბადებამდე გავიპარე წუთი სოფლიდან. ხო მიხედავ უკვე შენ ძიღლები ჩემი ცოდვებით. ცივია ჩემი ნაკვალევი, მშრალია ცრემლი. გულს ლანდად ასდევს დახეთქილი მიწის სურნელი. ოცნება ჩემი უსაშველოდ გამხდარა მძიმე. ხომ ხედავ ღამით აღარ მოჩანს ამ მთიდან მზე და ჩემსავე ფსკერზე დანთებული აღარ მწვავს ცეცხლი. ქარი რომ სუნთქავს ასე ვნებით, წვიმა რომ ლაღობს, ყვავივით ძაძით რომ ვიმოვსები. ხომ ხედავ არ მღლის დუმილივით გაშლილი ქვები, არ მამღვრევს ასე უდიერად დაყრილი ფრთები, არ მეწვის ჩემში დათესილი ნატეხი ნეკნის რომ იცვლის სახეს, რომ იშლება, რომ იფიტება. ხომ ხედავ როგორ მამსუბუქებს სიტყვები ჩემი, დრო მორჩილივით მოვიწონე გართობა თავის და ვცდილო სახე ვათამაშო, სახე სულელის, რომ უკეთესად გადავმალო ტკივილი მდედრის. უშენო ნისლი არ მინდა, იცი. მოგონებებით მოგაგებ როცა რამდენჯერ უკვე თოლს გავატანე იასამანის პირველი კოცნა. სულ მარცვლიანობს დილა თებერვლის, შენ დროც წაიღე ბავშვობაც, ცრემლიც, იმდენ ღამეში ჩამომისახლდი, აღარ დავღლილვარ ამაო ძებრით მაინც, არ მწიფდა ჩემი სარკმელი, ზამთრის დარაბებს უჭირდათ შეხსნა, ჩემს მწირ ქუჩაზე იმდენჯერ შეცვი ყველა ხის ტოტზე, შემომრჩი ლექსად, სული ამინდებს, რომ მივაბარო, უნდა საკუთარ ავდარს ვითვლიდე, რადგან სიცოცხლე ვეღარ მამარცხებს, იეჭვიანო იქნებ სიკვდილზეც. იქნებ გგონიათ, სადაფებით ვიყო ნაშენი, მარგალიტივით მოჭედილი მესხდეს მტრედები, გიშვის თვალები წრიალებდნენ ნუშის ბუდეში, ლავის ბაგესთან მოცურავდნენ ბრილიანტები. იქნებ გგონიათ ბროლისა მაქვს ყელი, ხელები, თმის მეოცნებე ღეროები, ვერცხლის ფეხები, ან სულაც გული, იქნებ ფიქრობთ ოქროს ზოდია, იქნებ გგონიათ მარმარილოს სხეულს ეხებით. მე ვემალები მზის სხივებს და რომ ვიფერფლები, ეს თქვენგან ნატყორც მეხთა ტეხას უბეში ვმალავ, სულ არაფერი, შელახული ქანდაკება ვარ, გამოქცეული თიხის ცრემლი საკუთარ საფლავს. ეს ჩემთვის თორე თამოსთვის ჯერ კიდევ წინა. შენზე ოცნება სუროსავით შემომეხვია. ხმელი ფოთლები შემომებწქნა, შემომეცალა. უფალს ხომ სურდა საჩუქარი ისე მიმეღო, უყვედრებელი იასამნის სუნი მეწამა. ახლა ხომ გჯერა, დროს ვსუნთქავ და ვესისხლ ხორცები. ტკივილი გულში ბოშა ქალის ტერფივით გაცვდა. ჩიტმა რომ ბოლოს მყუდრო ნახა მაინც ალაგი უბიდან ყველა მეტეორი ერთ ვაშად ამწყდა. მადლობა ოთოს, მე შეჩვეული არა ვარ პარტნიორ სცენაზე, რომ ვინმე შემეშველოს ხოლმე და ოთო მადლობა! თაკო, გილოცავ ჩემო კარგო, ისეთ ღირსშესანიშნავ დღეს ძალიან მიხარია შენთან ერთად. კვლევ წარმატებებს გისურვებ, ჩემო კარგო.. მონატრება. ასდევნებია სიჭაბუკის ორღობეს ლექსი. ვიღაცა ახლა უსაშველოდ თბილ ბრუდას მესვრის. ჩამეხუტება ათვრთოლებულს შემკრთალი შიში. ვერ გაუძლებენ ნისლიანი თვალები შიმშილს. დატკივილამდე უნაპირო ლამაზი ზეცა. უნაბისფერი მწვერვალების დაიწყებს ზერწვას. მაშინაც ასე ფანტელების პერანგი მეცვა. ნეტავ ბავშვობა უკუთავების წყალივით მესვა. გახსოვს დავიღამდა მაშინ ანანურთან. მთებში ჩაიღვარა სითბო მეწამული. გზაზე მოწყენილად თოვდა ქრიზანტემა, წვიმდა ორღობერში წითლად ბროწეული. გახსოვს ხმა გვესმოდა მწყემსის სალამურის, როგორც გულისკვნესა ფიქრი სინანულის. თმაში ჩაგაწარე მაშინ მოგონება, სულში ჩაგიწურე ღამე ანანურის. გახსოვს გაფითრებულ სახეს ვარიდებდით, ღამის სითბოსა და სიტყვის გახელებას. ახლა აღარც ვიცი, რისთვის გაგიხსენებ, ან და ასე ტკბილად, რატომ მემღერება? მართალია თაკო, ეს შენი ულამაზესი ლექსია. მინდა რომ თვითონ შენ გიძღვნა ეს ლექსი. მიგიგავს ტანი დახვეწილი ხარ ვით ვაზის სურო და ისე გვშვენის კდემა დედოფლის ქარიშხალს მოდრეკ რომ მოისურვო. თუ მოინდომებ სამყაროს შეძრავ, ნაპირს გადმოხვალ თუ კი აღელდი, დაიბადებ ისევ ქაფიდან, მარადიული მითი ქალღმერდი. თამარ საიშმელაშვილს ორი-ორი სიტყვა თქვა ლექსებზე. და ბატონმა როსტომმა ისეთი სიურპრიზი გამიკეთეს, ეს იყო მართლაც ჩემთვის შოკი. როდესაც წინა თვეში არ ველოდი საერთოდ და მომწერა თამაზმა, აი გარეკანზე ხელო და ინტერვიუ დაიბეჭდა, ძალიან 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 დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით ჩემ მეგობრებო. ვულოცავ თამარს ამ ბედნიერ დღეს და გილოცავ თქვენც ყველას, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ დღეს ასეთი ლამაზი საღამოებით განებივრებულები და მინდა რომ თქვენც ყველას, ვინც აქ მობრძანდით, მოგილოცოთ. საერთოდ ართო ვარაზი მხატვარი ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ცხოვრება უნდა იყოს აუხსნელი, როგორც კი მას განმარტავ, ის იმ წუთში მატერიად გადაიქცევა და არა მარტო ცხოვრება, არამედ შემოქმედებაც, სიყვარულიც. როდესაც მე ვკითხულობდი თაკოს პოეზიას, ვათვალიერებდი მის შემოქმედებას, რატომღაც გამიჩნდა ესეთი განცდა და შემთხვევითი ალბათ ამ სამყაროში არაფერი არ არის, არც ის არის შემთხვევითი, რომ თამარი ახლა ცხოვრობს ნარიყალასთან, სადაც ყაყაჩოები ამოდის ღუჯა და თაკოს ძალიან უყვარს ეს ყვავილი ყაყაჩო და ძალიან უყვარს თავისი ყაყაჩოების ჩუქება, თავისი დახატული ყაყაჩოების ჩუქება მეგობრებისთვის. მე მინდა პატარა ჩემი ნაფიქრი წაგიკითხოთ თამარზე და მის პოეზიაზე. თამარ ოლომიძე ყაყაჩოებისა და მთვარის პოეტია. მისი ლექსები ესიდუმალი ფერებია, სიჩუმის უცხო და შეუცნობის ზურნელია. აქ ფიქრივით სწრაფად ფეთქავს საათი და მაცდური ბედის მწველი ისრები მოზიდულია. ფუნჯივით ვიწვი, რუმელ ანდებად იშლება ჩემი სუსტი სხეული. დრო ჯვარზე გაკრულა, აწმყოს ყალბი ღიმილი და სულ ამოცლილი თვალების ფსკერია. და ეძებ ძალას, რომ თვალებში ჩახედო სივრცეს და შენს მკლავებში დაასრულო შემოღამება. სხვაზე მეტად გინდა შეადნე ქარების ალერს, მთვარის გულს და ზეციურ სუნთქვას. ფუნჯივით ვიწვიო, ლექსი კი დუღს და ზემოდან დაჰყურებ საკუთარ თავს. ლექსი დუღს, დუღილის დროს სულ მასზე ვფიქრობ, ემოციებში ვარ. ეს ფიქრია, გროვდება და ამოსკდება. ტკივილი უფრო მაწერინებს, მიყვარს ნისლი. ნისლიანი ამინდი მუდამ წერის გუნებაზე მაყენებს. სხეულის მიღმა ხარდა მოგწონს ფრენა. მუზები სამუდამოდ დაგტოვებენ, თუ არ შეძენი მათთან ერთად სხვა სამყაროში მოგზაურობა. მე გავიტანე სიტყვისა და ფერის ღალატი, ყაყაჩოებში ჩამეფერფლა მძიმე ხელები. წლები შიშის ნაპალებს ტოვებს და გირჩებივით ეყინება სხეულზე ტოტებს, სისხლის წვეთებად გროვდება ლექსი. სამშობლოს თვალებს ქარი მიმქრალ ფრესკებზე ხატავს. ამ ტაძრის კედლებს ჟამი მოძღვრავს, ჟამი აპურებს და სხეულს ნაგვებს მიწით ცამდე სამშობლოს უნთებს. მასწავლის ტკივილს, სული ძვლებზე გაკრული მრჩება უფალს კი ჩემში, მე უფალში მიშენებს ბუდეს. შთაგონებას ფერი მიმძაფრებს, ხატრის ჟინი მაშინ წამეკიდება, როცა ფერებით ავწიოკდები ხოლმე. ჩემი შთაგონებისთვის მუსიკა ფონია, ლექსი და ფერი მუდმივად ჭრიალებენ ჩემში და არ მასვენებენ. ფუნჯივით მათ ვიწვიო, აქ ქარია. ფუნჯზე ცეცხლის თითებს აწვალებს, მთვარეზე ვცხოვრობ და მზეს ვუმღერი, მე ხომ მთვარესთან ერთად მიყვარს მუდამ გაფრენა. ცალგულა მტრედებს დაეძებ და აპურებ მთვარით. თუ აიმღვრევა მთვარე, შენც დაგცვიდება ფერები ნატვრის და სამყარო რომ მაინც გეცოტავება. გემუდარები, გადამასხი ცეცხლის მდინარე. როდემდე ვცადო საკუთარი ნერვები ვკნიტო, მოწავნილ წყაროს ვეწაფები, არა მგონია გამოსყიდულმა სიანულმა ჟამით დაინდოს, უმისამართოდ აღარ მინდა, გაუღვე ნისლებში, მოვდიოდე და უშედეგოდ ვკარგავდე სხეულს. ფუნჯივით ვიწვიო, ცრემლებს კი სისხლისფერი დუმილი ერთვის. ცრემლი პოეტის საიდუმლოა, ისეც რას მომცემ საწუთრო, ცრემლში რომ გაიცვლებოდეს. და რამდენჯერაც ვიფერფლები, ისევ ვინთები, ცრემლში აღმდგარი გულწრფელობის, ვრჩები ერთგული. მაგრამ აქ, სადაც ღამე დღესავით პირფერობს, ჩალადღირს წუთი სოფელი და დრო ვერ წონის და ვერ აბრუნებს ვერაფერს, ცრემლიანი გულწრფელობის ერთგული რჩება და სხვა ცას დაეძებს. ამ ჩარჩოს მიღმა არასოდეს დნება ყინული. გამრუდებული სურვილების ბრალია ეგეც, დაიხრჩო სული, ვერ აუწყო ფეხი მზის როკვას დღადღე ნიადაგ ნატვრის თვალს ეძებს. არ მედარდება, მე ჩემს ეცას მაინც მივაგნებ, ჩემში ჩამსხვრეულს და სხვებისთვის შეკვაწიწებულს დროა ისეთი, მრუშის ტერფით ვზომავთ მანძილებს, სიცრუეს ბრიხვში ვაცხადებ და ცხადით კი ვცრუობ. ამ ჩარჩოს მიღმა არასოდეს დნება ყინული. მეც რამდენიმე ლექსს წავიკითხავ და მე დავამთავრებ დღევანდელ საღამოს. არა, იმიტომ რომ არ ხდება. ყველა რამეს აქვს, არ შვევია შენდობა თხოვს. ყველა არ გეძებს, როგორც ტრიქონს ძველი მითების. მე ას თქმასავით გამომესხა ეს ფრთები მხოლოდ და უცნაური ბილიკივით მივედინები. აყვავებული სიყვარული მიწაში არ დუმს, ზეცაზე მაღლა სხვანაირი ფერი აქვს ჩიტებს. ჩვენ შორს ვართ და ავგავართ არასდროს ერთურთ, რომ დაგვამსგავსა სინანულში გადარჩენილებს. მოვედი დედა, ყვავილები რაც შენთვის ვკრიფე, გზად მშიერ ბატკნებს დავუყარე გულმადლიანებს. მე და მსხვრეულ და გაფანტულ სულს ვეძებდი მინდვრად, კალთაში გიწყობ, სამყარო კი ისე ტრიალებს, თითქოს მოქცევა დაიწყო და დროს ხელზე იხვევ, თითქოს უძღები აუხსნელი ქარაგმა შვილის სუნთქვა შეკრული რომ დგახარ და ცასავით უმზე პირველად ნახე, დუმილივით ფრთებს ჩამოშლილი, მომხვიე დედა, ეგ ხელები მტევნები ვაზი შენ ახლა გავხარ, შემოდგომს ნისლჩამდგარ ედემს, დამტოვე შენთან, თუ გინდა რომ დავბრუნდე ისევ, დამტოვე შენთან, სიცოცხლემდე რომ დამელოდო. ასვენებ, ხომ არ ნიშნავს გზებზე სიარულს, წლებს მე არ მარხავ, რიტუალი შენ რომ გაჩვენო. როცა სიზმარსაც სიცივისგან მიწოვ და გვალვა, წვიმდა და მაინც მშრალი მქონდა ცრემლი საშენო. სიმარტოვისგან რატომ უნდა განკურნო გული, როცა ვიცი რომ სცენი არა, მადლი შემყრია შენს ბაღში მაინც არაფერი დარჩა საჩემო. შენს ბაღში ჩემი ვინც შემოდის მე ვენახია და გირგავს ვალს და გისხლავს დარდებს ზედაშით კურნავს. დავიწყებისთვის არასოდეს არ მემეტები. შენ შემოდგომას უცნობივით ვაგემოვნებ და მეც თავს ვიწონებ შენი ბაღის მწიფე მტევნებით. და ქალი შხალს ვასწავლი ფენას, ახლა ღამეა მე ტალღების მოვარდნას ვუძლებ, ცა აირია ვარსკვლავები მიცვლიან სიზმარს, თვალებზე ქსოვენ ღამე ნათევ ყვავილთა ფურცლებს შენკენ გზა მოდის, მიმოყვდება სავალი ქარში, მე ვიხდი წარსულს დაბზარული ზღვისი ლანდივი და სუნთქავს მთვარე, სუნთქავს მთვარე როგორც ივლისი, მკერდზე ადნობა სადედოფლო ნისლის მანდილი სულში ქარია, წინ მივდივარ, უკან ბრუნდები, ეს გზა რთულია მე მარტივად უახლოვდები, შენი სიშორე ჩემს სიმართლეს ისე უხდება, როგორც ლოცვები თაკინძული საღამოები, ქარში ქარია, ვიკარგები, ვინთები, ვქრები და წარმართივით ვიმეორებ დროსა და მანძილს, დღეს მწვერვალი ვარ. ცასთან ახლოს ვიხსნები სრულად დათოვლილ გულში სიყვარულის ჩვილ მზეს ვაძინებ. ღალატია. შენ ღამესავით მარტოს ტოვებ საკუთარ თავთან. მეც არ გიგზავნი აყვავებულ მყინვარის სურნელს, გალათია ვარ სიყვარულით გაცოცხლებული, ნუ გიკვირს ქვასაც გაზაფხულის ალერსი მსურდეს, დაბრუნდი, ახლა დარია და მე სუნთქვას ვიწყებ, მზეს გულში ვინთებ როგორც ლამპად ყოფნა არ ყოფნის, ჩემს თვალებში რომ მთვარე დაგრჩა დატყვევებული, იმ მთვარესავით ვწრიალებ და სივრცე არ მყოფნის, დაბრუნდი, ზეცა არ იმეტებს ჩემგან წასულებს, წყალს როცა სძინავს მთელი გულით ვგრძნობ როგორ ვნადრობ, ამ კოშკზე სარკმელს ვეღარ ნახავ, ეჭვებით ვკემსავ, ბზარ ოცრემლებით ჩურჩულს შენსას წიმად ნაამბობს, დაბრუნდი, ისევ დამიბრუნებთ რთულ ვარევ ნება, შენ შემქმენი და შენვე მინდა მომიღო ბოლო მე სხეულიდან, შენს ხელებში მოვედინები, მარადისობად, უკვდავებად სიტყვის სიმბოლოდ ნახე, გულმკერდზე გვირილებია მომეზარდნენ ნახე, ბაგეზე ყაყაჩო რომ ყვავის ბავშვივით მე დუმილს ვწირავ შენს სიმღერას და ვფერადდები, მე ვმეორდები, ვუბრუნდები სამყაროს შეშლილს, არ მეშინია, აღარაფრის არ მეშინია, შენ და სიცოცხლეს ერთნაირად მსურს და გეუფლოთ, რადგან უფალი სიყვარულად მომავლელს ქვეყნად მე ჩემი თავის მეშინია უფრო და. როცა დაფრინდი, გაგიჭირდა ფრთების დაკეცვა, ისევ წარსული რომ დაგეწყო ბილიკს ეძებდი, ყაყაჩოს გულზე დაახატე ჯვარი მრწამსივით სხეულშით რთოლვით ბინდისფერი ჩაფერფლე წლები, სვამისთვის ვეღარ გამძიმებენ მარხული ქვები, რადგან აქ ისევ სხვა დროიდან იწყება ათვლა, შეგაცივდება საბოლოოდ სიბნელე, შიში და მიაკითხავ მარტოობის საკუთარ საფლავს, სასჯელი უკვე მოხდილი გაქვს, დაქცივის ფიქრი შენ უსამშობლო სიყვარულის მსხვერპლად გაძელი მე. ნუ შეეტყობა შენი ლანდი ამ ზეცას ლაქად, ნუ იყვავილებს შენს თვალებზე მარტივი ცრემლა. ჩავთქვი ნიავს მომიტანო სურნელი მთვარის, ავივსო ისევით ბავშვობის მწიფე ნაყოფი, დუმილისფერი ყვავილების დაიწყოს თოვა, როგორც უსიტყვოდ წარმოთქმული ლოცვა მაცხოვრის ჩაუთქვი. ჭაში ჩემომიგდოს ნატეხი მთვარის, სანამ დე ცრემლი ქვად იქცევა, სანამ ვიცლები, ანგელოზივი დამეტოვა საკმევლის სუნთქვა, სოლორე ღვთება ჩემი მოსო სისავსე წლების, ჩაუთქვი, მაგრამ ვერ ქფარავენ ნისლები ახლა, ჩემი სულიდან იბადება რადგან ამური, წარე ღალატად მეჩვენება ეს ერთგულება, ზეცაში ცხადი და მიწაზე გადაღალული. ოთახში ისევ დაცურავს ნისლი და ვეღარ ადის სული ზეცამდე. ძნელია ხატვა მე ახლა მხოლოდ შენ სიახლოვეს წერტილს ვსვამ სადმე. ჩემი მდინარე ისევ გზას ასცდა და ხმალ ფოთლებზე ვითვლი ნაოჭებს ნოემბრის წვიმით გაითმულ სტრიქონს გულში ვძერწავ და ლექსში ვაოკებ ჩვენ ერთმანეთის ძებნას ვთამაშობთ. ვერ მოვიხდინე სიტყვა მეუღლე მივყვები ქარებს მივყვები რადგან სხვას ვერსად ვერვის ვერ ვუერთგულებ. მაინც ცეცხლივით ვერსად თბები და მაინც ზღვასავით მუდამ წყურია. აქ ყოფნა ჩემთვის მაშინ იწყება როცა თოვს მაგრამ. ეს ღამე ვიცი სულში გაივლის და ებზარება სხეულს ოცნებად. მე შენ მოგრჩები პონტური ქალისვით მჭველი ეჭვი და გაოცება, ამოზრდილი ვარ შენს ნეკლმდე კითხვად. მე ძებ მპოვლობ და მერე ისევ ჩვენ ერთმანეთის ნაკვალევს კარგავთ, როგორც ჰაერში გახიზნულ ისრებს და სანამ ასე შეშლილად მშვიდი სიცოცხლე ფერხლ და წყალს წაუღია მე რჩები შენთან, სხვა ყველაფერი სიყვარულისგან დანაღმული. ხელში ვლოცულობისა. ძვლებს მიმწვარ გულში ოცნებები მინდა ვახარო, მთვარის თვალებით გეკითხები თუ რატომ დაცხრა დაიღალა და დაიბზარა შენი სამყარო. საღვთო ნაკრძალში სახლი დარგე, ხე ტყედ აქციე, ლექსის ზვირთები ძალას გმატებ, სიკვდილსაც კვებავ, ორ ფეხზე დგომ ასე გუები და ხედავ ისევ რომ ყოფის მგლები მაინც ყოფის რჩებიან მგლებად. ახლა სიყვარულს ეჭვის თვალით უმზერენ ყველგან, არ პატიობენ სევდასა და გაპობილ ღიმილს. დრო უნდა დათმო, იქნებ სულში გაიხსნას ზეცა, მოულოდნელად აყვავილდეს რტო ზეთის ხილს. მოგაგონდები მტვერს და მიწას თუ ჩამომაცლი, თუ ლექსზე ისევ ძველებურად იეჭვიანებ, ვიცი არ დაგხვდა ბროლის ხელზე სურნელი ვარდის. გთხოვ მაპატიო, არაფრიდან მე ვქმნიდი ქარებს, გთხოვ მაპატიო, ვერ შევძელი ფერებით დაღლა, დრო დაგიბრუნე შეგროვილი და მას ესხები, შენ ზღურბლთან ქალის ბადრუკი წაიქცა ლანდი და შემოდგომის ნაოჭებად დასცვივდა გზები. გთხოვ მაპატიო, თოვლისფერი ნაფეხურები, ჩემ სულს რომ უნდა დამსხვრეული, დუმილად ეცვა ავაზაკივით, ვამძიმებდი შენს ჯვარს და მაინც ანგელოზივით ჩავყურებდი მთვალებში ზეცას. გთხოვ მაპატიო, მადლისა და მზის მხურვალება, რაც იდო ქვაზე, რაც არ იდო, რაც უნდა მეთქვა, შენ მხოლოდ სული შემიბერე, რადგან ვიწვოდი, მე კი გავფრიდი და წარსულში დავიწყე ფეთქვა. სამშობლო, წერილი ნორვეგიელ მეუღლეს. ახლა კარგად ვარ. აღარ მცივა, აღარ მწყურია. თუმცა ძნელია მარტო ქალმა მართო უღელი მან ამომშრალი ყანწი ვიყავ. ცალ ფეხზე მდგარი აქ კი სული ვარ, მტევანი ვარ გულდაწურული. შენ სამშობლოში წარსულიდან ამოდის მთვარე. მე კი თვალებით მხოლოდ ნედლი წარსული დამაქვს. აქ ფესვებიდან მithენდება ყოველ ცისმარე მან ლერწამივით ვირწევი და გავურბი ქალაქს. აქ გაზაფხულის შემოდგომის მაცვია ფერი, მანდ უცხო თევზი სულ მობრძავი რიყეზე ვფეთქავ, ხმაურიანი სიჩუმე ვარ, ნაყოფს ძლივს ვისხამ. აქ ჩამოდი და აქ მითხარი რაც უნდა გეთქვა. შენ სამშობლოში როსინანტით ვებრძვი ქარიშხალს, აქ ჩემი რაში ზეცას წვდება სისხლი უყივის მგლეჯენ მფლეთენ და სანსლავენ და მაინც მთელი ვარ, იმდენი ძალა შემრჩენია მტვერსაც ვუღიმი, აქ მაქვს მხოლოდ იჟრჟოლა და ისეთი ცრემლი დამწვარი მიწის ოხშივარით რომ თუთქავს ფიქრებს, აქ უფლის ციხე კედლებიდან მაცხუნებს მზეს და სიზმარ ცხადსაც შეუცნობი დუმილით მიგებს, მანდ მე ხომ მხოლოდ თავს ვუკვდები მტვერივით ვქრები. აქ კი სიკვდილშიც დამარხული კვლავ იბადები, აქ ნამუსივით და მიხურავს ვარძი ისევ და ყველა სათქმელს გუმანითად ძიოლად ვხვდები. შენ სამოთხეში მაინც ჩემი სამოთხით ვსუნთქავ, აქ მე საწუთრო ისე შემსვამს და ისე დამცლის, ოდისევსივით დავამარცხებ სცილა ქარიბდას, მაინც არაფრით არ გავატან შენ სარგოს საწმის. შენ სამშობლოში მხოლოდ ქოთნის ყვავილსა ვგავ, ვამშვენებ სახლს და არაფრით არ მაქვს სურნელი. ჩემ სამშობლოში აპრილივით მასკდება კვირტი, ნატვის ხეს ვგავარ ოცნებები მაცვია ჭრელი, აქ მე კარგად ვარ, მერე რა თუ მაკლია სარჩო, ველი მოვიმტა ის რაც მხოლოდ აქ დამირგია. შენი სამშობლო ჩემთვის არის ტკბილი ზღაპარი, ჩემ სამშობლოს კი ნეტარების ტკივილი. ეს არაა ჩემი შვილო, მე სხვაცას ვეძებ. ჩემიცა მხოლოდ ნისლს მიფენდა და ცხადი სიზმრად უფლის დუმილით გადავსებულ სურნელს მიღებდა. უდრობიდან ელავდა და სისხლად მაწვიმდა, მე ჩემი ციდან გავიზარდე და ვპატარავდი. ასე ბებერსაც სიყმატვილ სულს მიწვავს თოვლი და თუკი სადმე ცრემლი მომწყდა დამსკდარ გულიდან, ყველა ცრემლიდან ჩემი ზეცი სიცოცხლით მოვკვდი. ეს არაა ჩემი ზეცა, ჩემი ფერების, ჩემ ცასთან მუდამ მარტო ვარ და ცრის ერთადერთი ვითვლი რამდენი ვარსკვლავები ჩამოწყდა ხსოვნას მიტოვებული სიყვარულით ჯვარცმული ღმერთი. ეს შენ სხვა ფერი გაქვს თვალები ართლო. მე კი ვერ მიცნეს ჭრელმა ჩიტებმა არც საკართანო სვამ დეკემბერი. ზღვის თოვლზე კვალი არაფრით მრჩება, მთები აქაც კი ქარებს მტყენსავენ, მზეს და მთვარესაც ერთი აქვთ განცდა. სამშობლოს ამდის ალბათ სურნელი რომ დამყვება და არ მიშვებს არსად. ჩემ სამშობლოში ფრთებს ვერც მე ვკეცავ და გული მეც მაქვს სამყაროს ფორმის, მეც მახატია ხელებზე ზეცა, ბავშვობა ყველგან ჩემკენ გამორბის, შენ სხვა ფერი გაქვს თვალები ახლა. მე კი ვერ მიცნეს ჭრელმა ჩიტებმა არც საკართანოს ვამ დეკემბერი, ზღვის თოვლზე კვალი არაფრით მრჩება. გადავწყვიტეთ ბოლო სიმღერა იმღეროს ჩვენმა და ერთი ლექსი მინდა კიდე წავიკითხო სიმღერის ფონზე და დავამთავრებთ ამით თავს არ შეგაგრძელებ. ყოველთვის ქარის მოტანილს მგავდა, ის რაც ჩემს სიტყვას აძლევდა სურნელს, მე მაინც ისევ შენს მხრებზე ვდგავარ, შენ სიდიადეს სიმცირით უძლებ და ნისლებს წურავ ამ მაღლობიდან, რომ შევეგუო ტბასა და დაღლას, სისხლი რომ ცნობდეს მტერს და მოყვარეს, ძვლები რომ. და გავინაცვლოთ ქალებთან ჩემ თურქ ქალებს.